გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს იაპონიის საელჩოსა და გაეროს განვითარების პროგრამის წარმომადგენლებმა პროექტი საქართველოში ტყის მდგრადი მართვა და კლიმატგონივრული ტყის მართვის პრაქტიკის მხარდაჭერა შედეგები შეაჯამებს. პროექტის ფარგლებში სრულად აღიჭურვა სამი საქმიანი ეზო ჯიღაურაში, ძეგვსა და ქვემოლისში. Გადამზადდნენ მეტყევეები, საინფორმაციო კამპანია ჩატარდა ტყის მდგრადი მართვის საკითხებზე. ტყის დაცვის პროექტი გასული წლის აპრილიდან მოქმედებს. Დასრულდა სატყეო სექტორის რეფორმებისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც შეიქმნა გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროში. Ეს პროექტი მხარდაჭერელი იყო გაეროს განვითარების პროგრამის მიერ, რომელიც ეხებოდა ტყის მდგრად და კლიმატგონურ მართვას. Vimedomneb, momovalsis gagzeldeba Japoniis mtavrobastan, tanamshromloba tqis reformirebis mimartulebit. Dghe chveni simdidria, romelsats unda gauftkhildet da davitsvat. Sakartvelostvis amas gansakutrebuli mishnoloba aks, radganats kveqnis territoriis 40%-ze meti tqitaa dafaruli. Mokharuli va rom garemos datsvisa da soplis meurneobis saministrostan, eronul satqeo saagentostan da Japoniis mtavrobastan ertad ganuakhortsiele zalian kargi da efekturi proekti, romelmats aramkholot kheli sheoqo tqis datsvas, aramet aseve daekhmara tqis mimdibare soplebshi mtskhoreb mosakhleobas da sotsialuri dakhmareba gauzia mat.